Salut, eterșe bariere, omi, Ucraina și trebuie metormet era to verahce a strusetii, când s-a utrebul s-a abdolat armate basisuk, eram denit, eram denit, mekalak sutri, alep se kardama vali upirate sobit, da, hlobit hutex kalak, da, atkva onda i se varis informacija, romis emza debak, e vze șete, uistui, srodista, rogor, da, i treba șete, va romil sad, Ucraina și ruseti șeceri stridan, vela elo, da, mazet, ula parak, eptra, atkva onda treba onda lgaet, se mașiv sa ubrobt, Ucraina zem, ishoela aspect zem, s-a abdolat mokmedebe, economica, rusetis mimart sancțiebi, romosat eurocaușiri amcat srepski de upro dresc nobili gahtarom, mașe sad luam, europist da, cornema da americam, da aram holod, olaim coranam romel mațacam de dauce sa ruset sancțiebi, mask ide verti, ahali sancție dauce sa nesari savacro, embargo, teleric producțiaze, ca sa cu trebuie nici nolovanie, nafto product, ebze, tați se bule embargo, romosat, romel ruset seriozul, dar trmas mi-a renepsam, sa baș rusetis și gnit seriozul, probleme bi adres. Magazie bistahlebse produkti didi natili ubrald agariqo da shemoiges tsesi rom ert adamianze ragat limitirebuli raodenobit gaiqideba magalita tsitsibura da shakari rusebs problemebi akt amas agiarebs tviton putinits ekonomikur problemebs agiarebs tviton putinits tumtsa sakutar mosakhleobas pirdeba rom is ragatsa tipis reformebs gaaketebs ekonomikas tsaakhalisebs moispoba korruptsia da adamiani mesame msoplio omshi midioda da Sahši corupția conda e sarcalia sa interesom, magram amas pirdebian mec armeeps tavi suplebas, da se șemdec, tumca gergerobit ruseci tavi suplebis magoari araperi arcean si hureba, sa i informacio si urce i hureba. Ola peri, da, ruseti mi disucan ucan, tumca mas, argi mocau și regamu ucita sa cartolos heli suplebis, sa hitrom vat chatualarom, ca sa cirșim op ruseti heli suplebas, argi druarom, da, ehmaruararis gamorit, huli sa cartolom, va savac rom, urte ერთობები გააფართოვოს რუსეთთან, როგორ გაგრძელდება ეს და შეიძლება თუ არა ერთჩვენიერ დღეს საქართველოს აღმოჩნდეს რუსეთთან ერთად სანქცირებულების სიაში, ამაზე ვისაუბრებთ გადაცემის ბოლოს ეკონომიკურ საკითხებზე, მოკლედ ყველა თვალსაზრისით მიმოვიხილავთ დღეს უკრაინის, რუსეთის, საქართველოს ვითარებას. გადაცემას ვიწყებთ ექსპერტებთან საუბრით, გიორგი კობერიძე საგარეო პოლიტიკის საბჭოს უფროსი მკვლევარი და გია ჯაფარიძე საქართველოს უნივერსიტეტის ლექტორი არიან ჩვენი სტუმრები. Მადლობა გადაცემაში მონაწილეობაზე. Bistuista, modi Georgi Skandavitskeb, ușualot pront se rahte baimit, Georgi, trebuie să-ți titko si se te uitare bagua, cu srogoric, conda, ca sulkviras, ho, erti da igive informația, ubralot ruseti, upromet intensiv obit bomba, samo kalako obiecte, srogoric, ari karhnebi, naftop terminale, bi, ari smši dobijani mosahle obis, hoerpli, ratkom, da izdebal toluta, raudenoba, tunca. Ai vrea să desu eru ambop, da, begite, bitrom, rusetme, esa da eskala ki ai, ho, magalitat, tko ni gau čemis tu mari gasul, kuras, da, Kherson, mașina, rebuli, konda, magram, tres Kherson, ze veru, bitrom, rusetme, ai, ho, ho, ai ra, tipis brzola, mi disahla, sa daris ruseti, čaplul. Ruset, ho, zimbe, da, kauči, da, logistic urad, na sarak smo mara, ke pe zalien, di drau, te nobit, še s vami se čelba mandai kao, san mi atkes kalak, sta sa kao plat, nam kalak is Ageban, mi se cetea, ertia, magram, mi se șinar, ciune, ba, sa ertot, sva, s-a gătit în alta ca ușile boli. Rusetma vermua herha, fercerti didi kalakis ageba, mi se ploba, dar asta poate să-mi tavarie, mosahle, obis gulis mogeba. Dar ne martie, ori zece, ședi, hardi, kalak, ședi, kalakis, hvela, mosahle, stui, șen, har, eri, niște asum, șen, gade, su prometi lula, da, sami zne, tau, zai, udre, șen, adeb, schoasta, udre, șen, mukrebi, schoas. Ake, de vari, schoas, sa gătit. Rusetii stuis, Rusetii șemtevi nacilebi s-a tuis, șeik na seriozul problema, mi te rog, Rusetii șemtevi nacilebi pirveli ve dreb și vara udobne. Zalien martiu sam hot operația, zalien martiu kalake bi zakave, pas tam mati din nacilu prolt, prolt gand gurt, ali kudire buli. Meore varianti da meore emoțion bulo baris, sruli demoralizeba. Es demoralizeba, ci na kura soci se tuem zime i orgoș dresari, ma gram, rat strugava u putam cimte. Adgan tito mosahle, tito dezertiri, tito afetkebuli tanki, Tito ținarm de goba. Dar cum unde rusetii tu zari uzar mazari de moralizație scar. Gheorghe, bădești, tu m-ți asulari, smolodini rom, ai ase hoveric neba, albat ragața smoi picreps rusetic, vela elo de baho, macioris, ta sauleli expert, abis sula mazet eren, ta sauleti sta zoro, abis sut eren rom, ai ase dunet, ase, ragața, hohuit, hoaric neba, ho, ragața, una mohte, sa nu icneb, ragața, șețvalos ruset, mai, rașeid leba șețvalos, man. Sulam obehum, rusetii s-ar amșete, va se gada, uite, da, igi am să deba blitzkrieg. Sinavleș, blitzkrieg, eram zadeba, mi se odeba, da, anșlus. Adula, ce-i spas, au lepska, da, uite, da, ola, brikem, da, uite, atulat.
რუსეთის შეჭრა სრულ მასშტაბიანი აშკარა რომ უკვე ფაქტის დადგომის შემდეგ გახდა თვალნათელი, იმიტომ რომ რუსეთი ელოდა მეორე მარტივ საბრძოლო ოპერაციას. რას იზამს რუსეთი დღეს? რუსეთი ჩაიდენს ყველაზე მარტივ რამეს. ეს არის კიდევ ერთ თოღონ უფრო მასშტაბურ სამხედრო დანაშაულებს. დაიწყებს უშუალოდ ქალაქების არამარტო საცხოვრებელი ობიექტების დაბომბვას, არამედ ზუსტად ეწოდნება ის ხალხის თავშეყრის ადგილები, სადაც ყველაზე მეტი მსხვერპლის დადგომა შეიძლება მოხდეს. რატო? და ამას დაბომბვის გზით თუ პირადად ჯარისკაცები განახორციელებენ, აი ეს ვერსია არსებობს, დასავლურ დაზვერვები საუბრობენ ამაზე, რომ უკრაინის მოსახლეობის დასაშინებლად სადამსჯელო ოპერაციებს გეგმავს და ამუშავებს სცენარს, ფსბ ამუშავებს სცენარს პროტესტის და წინააღმდეგობის აგრესიულად ჩასახშობად, მათ შორის ხალხის მასის დასაშლელად რეპრესიებისთვის ორგანიზატორების წინააღმდეგ და შესაძლოა საჯაროდ სიკვდილით დასჯისთვისაც პროტესტის მონაწილე უკრაინელების დასაშინებლად. ეს ანონიმი ჩინოვნიკი ამბობს ერთ-ერთი დაზვერვის, Financial Times-ი აქვეყნებს ამ სტატიას დღეს და აქ არის ანალიზი მოყვანილი ესეთი, რომ ამერიკის ომის აკადემიის კვლევებით მთელი ქვეყნის ოკუპაციისთვის 1000 მოქალაქეზე 20 ჯარისკაცია საჭირო, თუმცა ჩეჩნეთში რუსეთს 150 ჯარისკაცზე მეტი დასჭირდა და ეს ძალიან დანახარჯიანია. სადამსჯელო ოპერაციები კი სამხედროებს გააიაფებს, ეს ბრალებში წერია ეს. ანუ რუსეთს ურჩევნია დააშინოს ხალხი, ხო, როგორც ჩანს. მაგრამ რუსეთი ამას გააკეთებს, მაგრამ იქ ხო კი ბევრია მშვიდობიანი მოქალაქე, ქალი, ბავშვი, მაგრამ ნელ-ნელა გადიან ისინი და იქ რჩებიან შეიარაღებული ადამიანები, მათ შორის ქალები შეიარაღებული, ხო? მარტივი იქნება ამის გაკეთება? არა, სწორედ ეგ არის, რომ შეიძლება შენ დახოცო 1000 ადამიანი, მაგრამ 1001 უკვე პარტიზანად იქნება ქცეული. თუნდაც ის ყოფილიყო გუში მშვიდობიანი მოსახლე, დღეს ის იქნება პარტიზანად. ანუ რუსეთი ფიქრობს, რომ უკრაინელებს გატეხვა ადვილია. უკრაინელებს გატეხვა ამ შემთხვევაში ძალიან რთული. ანუ ის ფიქრობს, რომ მშვიდობიანი მოსახლეობა, რადგან გადადის მშვიდობიანი მოსახლეობის დაბომბვაზე და გადავიდა როგორც მეთოდზე, ნიშნავს, რომ ის ჯერ კიდევ ფიქრობს ასე. და პრინციპში ის უყურებს, რომ აი ეს დერმულთა უზარმაზარი კოლონები, რომელიც მიემართება დასავლეთ უკრაინისაკენ, არის ამის ინდიკატორი, რომ ისინი გაურბიან. წინამძღოლში, რა თქმა უნდა, თავიანთ ოჯახებს ისინი შეაფარებენ და თქვა სამშვიდობოს გაიყვანენ, მაგრამ უკრაინელები ერთი რამით განსხვავდებიან დანარჩენ ევროპელებისგან. ისინი ფუფუნებაში არც თუ არ ცხოვრობდნენ და მათ დასაკარგი რაც ჰქონდათ, პრინციპში უკვე კარგავენ. ანუ ისინი ყოველდღიურ მეტნაკლებად სტაბილურობას კარგავენ და ფუფუნება მათ არასდროს არ ქონიათ, რომ ფუფუნება დაკარგონ და ამის შიშით მათი არაღი ხელში არ აიღონ. უკრაინელები ყველა ვარიანტს ჩაიღებენ ხელში, არა, როგორც უკვე მათ დიდი ბევრმა მათგან ეს გააკეთა და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იქნება, რაც არის ალბათ მიანიშნებს თავად ქალაქი დნიპროს მერის განცხადება, რომ ქალაქი დნიპრო იქნება უკრაინისთვის, რუსეთისთვის მეორე სტალინგრადი. ის აპირებს, რომ ბოლომდე იბრძოლოს, და რაც ყველაზე მთავარია, დნიპრო, სადაც ფეხი ამ ოლქში არ დაუდგამს რუს სამხედროს, ყველაზე მაგრად არის შეერაღებული. მთელი მოსახლეობა შეიძლება ვთქვათ, რომ მოსახლეობის 70%-ი შეერაღებულია. მთელ დნიპროს რაიონში მილიონზე მეტი მოსახლეა, მარტო დნიპრო ახლოს მილიონზე მეტი, თვითონ რაიონზე, რაიონი ნაკლებადაა შეერაღებული, იმიტომ რომ ურბანული ცენტრებია ძირითადად შეერაღებული და შეიძლება ვთქვათ, რომ ამ მთელი რაიონის დაცვის ხაზი თურქეთის მავერიკა არ ღვია, ჩრდილო და სამხრეთ უკრაინას რაზე ვერ გაყოფს აღმოსავლეთ მიმართულებაზე მაგ საუბარი. აქედან გამომდინარე, შეიძლება თქვა, რომ რუსეთს აქვს ძალიან დიდი გეგმები, მაგრამ პრაქტიკაში მის გახორცებას არ გამოდგება. ის შეტევა, რასაც ველოდებით ამდენი ხანი. ამის შეიძლება შეგ, აი დღესაც ველოდებოდით, რომ დღეს იქნებოდა კიევზე. იყო ცდელობა, რომ ჩერნიჰივის მიმართულებიდან უზარმაზარი რაოდენობით ნავთობ კოლონები დაიძრა, რაც ინდიკატორია, რომ ისინი საწოვს, ესე ვთქვათ, შეავსებენ და დაიწყებენ შეტევას, მაგრამ უკრაინულმა артиლერიამ და სპეციალურ დაჯგუფებამ განეიტრალა სულ ცოტა 16 ნავთობების გადამზიდი მანქანა. და ძალიან საინტერესოა, რომ თავად დასავლეთით, კიევის დასავლეთით უკვე რუსები ცდილობენ, რომ გაიდაიწყონ გაშლა. არის ეს შესაძლებელი? მთავარი პრობლემა ეს იყო რუსების, ხო, რომ ერთ გრძელ კოლონად იდგნენ და კი შთამბეჭდავი იყო ეს კოლონა და დამთრგუნველი, მაგრამ სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ ეს იყო რაღაცა ჩიხი, ხო? ანუ არის შანსი, რომ ისინი გაიშალონ? აშკარაა, რომ ცდილობენ შემოუარონ კიევს, აი ძველ ფრონტებსაც, ძველ მიმართულებასაც, იყო ეს არის ბუჩა, ეს არის ირპინი და გავიდნენ ჟიტომირის მიმართულებად, უფრო მოსწორებულია ჟიტომირის მიმართულება და თუ გასვლა მოახერხეს ქალაქი მაკარიევის გაღმა უნდა მოხდეს ეს გაშლა, მაგ შემთხვევაში კიევზე შეტევა შედარებით რეალისტური ხდება, თუმცა ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ კიევის დაცვა არის ალბათ ძალიან მაგრად მომზადებული ამ ოპერაციისთვის.
და რა თქმა უნდა ეს არ იქნება მარტივი ოპერაცია და კიდევ ერთი რაც ჩვენ კიევის გარეუბანს ვხედავთ ახლა კადრებში სადაც აი ეს ემზადებიან აბსოლუტურად ემზადებიან და აქ რომ მივლენ რუსის ტანკები და ჯარისკაცები მე მგონი ადვილად არა არა მარტო ეს არ არის და მარტო ეს არ არ მაგრამ კიდევ ერთი რაც ხაზი უნდა გაუსვათ არის შემდეგი რომ რუსებმა შეიძლება სცადონ კიევზე შეტევა მაგრამ მათი ზურგი დასავლეთის შიშველია შესაბამისად თუ კი ჩვენ ვივარაუდებთ რომ უკრაინის ხელისუფლება მიიღებს რისკიან გადაწყვეტილებას და ლვოვში და ივანო-ფრანკოვსკში ბაზირებულ უკრაინულ არმიას დაძრავს კიევისაკენ ჩვენ ვიხილავთ რუსების აპაში აქეთ მოქცევას რატომ არ ძრავს აი ხა ბოლოს კითხავთ ბოდიშ სამხედრო საკითხებზე გიორგის რატომ არ ძრავს ლვოვიდან ძალებს მესმის რომ ლვოვიც უნდა იყოს დაცული ხო მაგრამ რაღაცა ლვოვამდე რუსების მისვლად ნაკლებად სავარაუდოდ გამოიყურება ის არის დასავლეთით ხო რატომ არ ძრავს ორი რაღაც არის ორი ერთმანეთთან გადაჯაჭვული ფაქტია პირველი ლვოვის დაკარგვა ლოზე რაიმე საფრთხის შექმნა ნიშნავს რომ მთელი არტერია რომელიც დაკავშირებულია დევნილების გადინებასა და იარაღის შემოდინებასთან უბრალოდ გაქრება ამიტომ ეს უზარმაზარი ფსონია და ამას უკრაინა ძალიან ჭირმართლად გადადგამს მეორე ბელარუსის საზღვრიდან უკიდურეს დასავლეთიდან თუ დაიძრა ბელარუსული ან რუსული არმია და მას ვერ შეაჩერა პრაქტიკულად ნიშნავს რომ მთელი ეს გზა ეს მომარაგების არტერია გადაიკეთება და შეიძლება არის ამის საფრთხე რამე ხომ უნდა მოასწავებდეს იქ ჯარების კონცენტრაციას ჯერჯერობით არის იქ გამაგრებული არის ბრესტი არის დაახლოებით ერთი ბრიგადა რუსული რაც დაახლოებით 4-5000 სამხედროა რა თქმა უნდა ეს ბრიგადა შეიძლება ძალიან სუ არ არის მაგრამ რომ დაიძრას და წინააღმდეგობა არ შეხვდეს არტერიას გადაკეტა. სამიტომ ეს რისკიანი სვლა. გასაგები, ანუ ლვოვიც უნდა დარჩეს გამაგრებული და იქიდან ჯერჯერობით ვერ და კი ბატონო. გია, მე-12 დღე და ის რაზეც ვსაუბრობთ რუსეთი განსაკუთრებულ წარმატების გარეშე, იმაზე უკვე ბევრი ვილაპარაკეთ, რომ ნუ ეგონა ბლიცკრიგით აიღებდა, დღეს აჩვენებდნენ უკრაინული საშუალებები პარადის აღლუმის ფორმებს, ანუ რუსებს თან ქონდა წაღებული ეს აღლუმის ფორმები, ტყვეჩავარდნილებს აღმოუჩინეს ეს თუ დაბომბვისას, მოკლედ იპოვეს ეს უკრაინელებმა, ანუ როგორც ჩანს მართლაც იყო მოლოდინი, რომ ორ დღეში ყოველფერ დამთავრდებოდა. ნახეთ უკვე არის მე-12 დღე, ხო? რას ნიშნავს ეს რუსეთისთვის? განსხვავებული აზრები შეიძლება არსებობდეს, ხო? აი გიორგი მათ თქვა, რომ შეიძლება საერთოდ არაპირებდა ბლიცკრიგს, მაგრამ მე მაინც გონია, რომ უფრო და როგორც ჩანს ეს სადაზვერო ინფორმაციაც დასავლეთის სახელმწიფოების იმაზე მიუთითებდა, რომ ხო, სტრაფი ოპერაცია უნდოდა. ნაკლები დანახარჯებით მაგრამ ნუ რაღაცები ბევრი რაღაც ვერ გათვალეს ანუ რაც ნამდვილად ვიცით რომ ვერ გათვალეს არის ის წინააღმდეგობა რომელიც გაუწია უკრაინამ ხო როგორც ვთქვათ სამხედროებმა ასევე მოქალაქეებმა ვერ გათვალეს ის განწყობები რომელიც მათ დახვდათ უკრაინაში ხო ანუ თავარი ეს იყო რომ მოქალაქეების ხარდაჭერა არა მე უბრალოდ ჩამოვთვლი რა ერთ-ერთი ესეც იყო ალბათ მოქალაქეების ხარდაჭერა არ დახვდათ უკრაინამ გაუწია თვითონ როგორც სამხედრო არ ვიცი რა სამხედრო კუთხით რო შევხედოთ არა უკრაინელმა სამხედროებმა გაუწეს წინააღმდეგობას ეს გენერალ პოლკოვნიკი სირსკი როგორც ჩანს ძალიან მაგარი სამხედროა ვინც კიევს იცავს ჯერჯერობით ხო რამდენი დღეა 12 დღეა კიევს უტევენ კიევ ვერ აიღეს რა ხა 12 დღე უფრო დიდი ისინი ვიცი მხედართავრები რომლებსაც დიდება დრო ითვლებიან და უფრო სწრაფა დაუღია და ეს კაც იცავს 12 დღეა და როგორც ჩანს კიდევ შემდეგი დღეები ნაკლებად ემუქრება საფრთხე ხო რაც ვერ გათვალა 100%-იანი რომ ვერ გათვალა პუტინმა ეს იყო დასავლეთის ერთიანობა ხო როგორი ერთიანიც დასავლეთი არგან არ არის ახლა ერთმანეთში იქ როგორ არ არის საკითხები რაზე თქვათ ისინი ვერ თანხდებიან მაგრამ ნუ თავარ საკითხში არის დასავლეთი ერთიანი ხა ამ ალბათ არის კიდე სხვა ფაქტორები ალბათ ისიც ვერ გათვალა რომ დასავლეთი ასე ღიად მიაწვდით და ამდენ შეიარაღებას უკრაინას ალბათ ეს კოორდინირებული ქმედებები რუსეთის სანქციებზე კი არა ზოგადად ის რომ აი ესე პირდაპირ ის ფიქრობდა როგორც ჩანს რომ რაღაცა დაიბღვირებოდა როგორც იცის ხოლმე რომ არ გაბედოთ უკრაინის იარაღის წოდება და დასავლეთ იყო და კარგით მაშინ ბატონო პუტინ არ მივაწვდით ხო როგორც ჩანს ანუ ვერ წარმოიდგინა რომ შეიძლებოდა ეს ასეთი არა
Are, nu, acolazer biladrosot, are ertiani, da, savleti. Sad, nu, zalia, pe ori, zari, ohoro, gospod, NATO și ASV, șertebul statep, sada, Europa, șori, sviton, Europa, șic. Britaneța, da, Europa, șic. Ohoro, da, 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 gospodaro, meseniam, Tower Sakit, și, nu, găsați aris, pe ori, Sakit, ehla, Britaneti, Poloneti, Turketi, șertebul statep, da, Germania, Saprangeti, găsați. Განსხვავებულად ხოლმე ბულად ურებენ რაღაცებს, მაგრამ თავარ საკითხში არიან ერთიანი, რომ პუტინი აღარ უნდა იყოს რეჟიმის შეცვლა, ეს არის მთავარი საკითხი, რაც დღეს არის ჩემი აზრი დასავლეთის დღის წესრიგში, პრიორიტეტებში კი არა, მე მგონი ეგ არის ერთადერთი საკითხი, რაც აღარ არის მარტო უკრაინის საკითხი და მხოლოდ ევროპის დასვის საკითხი. დასავლეთის ექსპერტები ძალიან ხშირად საუბრობენ იმაზე, თვითონ ღიად პოლიტიკოსები ხა ისე არ ამბობენ ლიდერები, მაგრამ საუბრობენ ანონიმურად, თქვა დაზვერვის წყაროები, ჩინოვნიკები, ვიცით ხო რა ფორმატში საუბრობენ ხოლმე ისინი მედიასთან, რომ არავინ არ ელოდა, რომ უკრაინა ამდენ ხანს გაძლებდა. Ძალიან ბევრი სურპრიზი იყო, ხო, ამ 12 დღეში. არავინ უკრაინას სურპრიზი იყო, არა მხოლოდ პუტინისთვის, დასავლეთისთვისაც, ხო, რომ ისეთი რაღაცა ამის გათვლა ხო შეუძლებელია. ანუ აი რო გავაგზელო პირველ კითხვა, რუსეთი პირველივე დღიდან რას ეუნებოდა პუტინი, თუ ყველა ვინც რუსეთს სახელით ლაპარაკობდა უკრაინის შეერაღებულ ძალებს მიმართავდნენ, რომ დაყარეთ იარაღი რა, და პუტინი ამასაც ელოდა, როგორ ჩანს. არც ეს მოხდა რა, რა იარაღი დაყარო პირიქით, ხო? ყოველ დღე უკრაინის სამხედრო შეერაღებულ ძალებში იარაღის დაყრაკი არა, სამხედრო სულისკვეთება, სამხედრო მორალი პირიქით იზრდება, ხო? ანუ დანაკარგები აქვს, ცხადია, დაღუპულების სახით, დაჭრილების სახით, ცხადია დაიღალნენ კიდევაც, მაგრამ შევსებაც არის, ხო? მოხალისეები ჩადიან. როგორც აი ამიტომაც გადაწყვიტეს რუსებმა, რომ აი ის გამოიყენონ მშვიდობიან მოქალაქეებთან ანგარიშწორება. შეიძლება ჯარისკაცებისთვის ეს იყოს რაღაცა სერიოზული. რა, ნინო, ხა გამოუყენებია მანამდე პუტინს, ხო, რაღაც რო ვთქვათ, რომ ეს არ უქნია მანამდე, სირიაში არ გააკეთა, ალეპო. შეიძლება ამით უნდა რაღაც აბძოლოს ის გატეხვა. კი, რა თქმა უნდა. მოტივაციის რომ აი თქვენ გიხოცავთ ამ შემთხვევაში მარტო სამხედროების მორალზე არ არის ხო საუბარი, ამ შემთხვევაში პოლიტიკური ხელმძღვანელობა უნდა რომ გატეხოს, რომ გააგრძელებ წინააღმდეგობას, არ დაგვნებდებით ჯარი, არ დაგვემორჩილებით, არ დანებდება თქვენი სამხედრო შეერაღებული ძალები, მაშინ აი ჩვენ მოვდივართ ამ, ეს გაკეთებულია, შეგახსენებთ როგორ მოვიდა ეს კაცი, ხო, на ასეთი საქმეებით გამყარა რა ძალაუფლება, როგორ დაიწყო ეს ჩეჩნეთის წინააღმდეგ ეს კამპანია, ხო, გროზნო, ხო, მიწა, არა მარტო გროზნო, ხო, ჩვენ რატომღაც სულ გროზნოს ვაბობთ ხოლმე, დანარჩენი ჩეჩნეთი რა მიწასთან არ გაასწო რა, იქ რა არჩევდა, ვინ ბავშვი იყო, ვინ ქალი იყო, ვინ მშვიდობიანი, ვინ არამშვიდობიანი, ყველას ესროდა, ხო? აი იგივე ვთქვათ, ეს ბესლანის და თეატრის ისტორია რო ავიღოთ, ხო, მძევლები, ხო, აი რას რა, ხო, ძალიან მარტივად გადაწყდა, შეუშვით, გაზი დაიღუპებია, ჩემებს დაიღუპებიან, ანუ მას არ აქვს, აი ამე არ ვიცი ხო, აი ვიღაცამ თქვა, აი ხო, იქ ზელენსკი სანამ ჩაერთვებოდა, ხო, რასა იუსკევიჩი ენელ ლიტველი ევროპის პარლამენტის წევრი, ჰიტლერი და სტალინი ერთად არის, ყველაზე მაგრად დაახასიათა, ხო? ნუ არ არსებობს არანაირი ლიმიტი, ეხლა არ გააკეთებს, რომ ვიფიქრო თუ არ როგორ არ გააკეთებს. ეგრე იმაში რა ქვია, ჩემს მენიუში ასე ვთქვათ რა, აი რას იზამს პუტინი, ხო? სრულ მასშტაბიანი შეტევა ბოლოდანზე მეორეზე ხდება. ბოლო პერიოდში ვეღარ იმუქრება ისე, როგორც ჩვენ გვახსოვს, რომ ის იმუქრებოდა ხოლმე, ხო? ერთი რაღაც ბირთული იარაღით დაიმუქრასავით და მე ნუ რაღაცა ეს ჯვარდესებს რო ხდებოდა და რაღაცა ხდებოდა რო კი ხო არა ნუ ზუსტად არ ვიცი არა არ ვიცი მე არ ჩამიტარები ანუ არ ვიცი ჟურნალი ტიპები ყავდა ხო ეს ვიღაცები მოყანილი მესმის მაგრამ იქაც კი იყო კრიტიკული შეკითხვები სხვათა შორის იმ ჯვარდესების მხრიდანაც კი და ძალიან შეწუხებულები ჩანდნენ ეს გოგოები ანუ რის თქმა მინდა მე მრჩება შთაბეჭდილება რომ ის გადასულია ეხლა ქვეყნის შიგნით მოსახლეობის გული მოგებაზე იქ მთავარი არაფერ შუაში არის ყნის წიურადესები ის თქვა რაც უნდა და რო ეთქვა ხო რომ არ იქნება სავალდებულო გაწევა იქ კონტრაქტნიკები
იბრძვიან და ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის, არ არის პრობლემა და პრაქტიკულად დავამთავრეთ. ხო, პირველი ეტაპიო, ანუ დემილიტარიზაცია და ესე იგი მათი სამხედრო ინფრასტრუქტურა და ობიექტების განადგურება დავამთავრეთ. ეგეთი რამე თქვა, პირველი ეტაპი პრაქტიკულად დასრულებულია, ხო? ანუ მას პრობლემა აქვს საკუთარ მოსახლეობასთან, ამაზე მერე ვისაუბროთ, მაგრამ აი რაც შეეხება იმას, რომ Putini ისევ არის თუ არა, ასე ვთქვათ, გონორზე, როგორც ამბობთ ხოლმე, ხო? Ა მე მგონი რომ არის, რასაც როდის იყო ეს აი სტიუარდესებთან არ თქვა, რომ არასაფრენ ზონას თუ non flying zones თუ გააკეთებენ, შემოდიან ჩემთან კონფლიქტშია და მე არ მაინტერესებს. Ო არა, ისიც თქვა რომ სანქციების გამოცხადება, ომის გამოცხადების ტოლფასიაო, მაგრამ მშვენივრად არსებობს სანქციების პირობები. მე მაინც გონია რომ არა, მე მაინც გონია რომ გუშინ კიდევ გუშინ იყო თუ სწორად მახსოვს, ხო? ანუ კიდევ იმუქრებოდა, ასე ვთქვათ, ხო? ანუ ისე რიხიანად ვეღარ. იცი რა, ეს ხო იმითიც შეიძლება, ანუ ეს რიხიანობა ვერამეზია დამოკიდებული, ხო? ანუ არ დაგვავისტეს რომ პარალელურად მიმდინარეობს მოლაპარაკებები, ხო? თვითონ უკრაინა რუსეთ შორის. აი, იქნება უკვე საგარეო მინისტრები. სხვადასხვა ქვეყნები არიან, ну, в общем, то, что сказать, Туркети вичит, რომ ისრაელი, ანუ ისრაელის პრემიერ-მინისტრი იყო ჩასული, ხო? გააკეთა მოსკოვი, ბერლინი. აი, თურქეთი მიუხედავად იმისა, რომ არაცხადებდა, მიუხედავად იმისა, რომ თურქეთი ძალიან ბევრ რამეს აკეთებს უკრაინისთვის, სანქციებს არ შეუერთა თურქეთი. მიუხედავად სანქციებზე არ მიერთებისა, თურქეთი ერთ-ერთი ყველაზე უფრო აქტიურად ჩართული ტიპია ახლა უკრაინის მხარეს. უკრაინის მხარეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა მიუხედავად ამისა, ტოვებს სივრცეს დიპლომატიისთვის და აი დღეს თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ ანტალიაში იქნება შეხვედრა მაკრონის პრეზიდენტი, ხო? მუშაობს ერთიანად და ახლა რჩება შთაბეჭდილება, რომ ეს რიხით ლაპარაკი შეიძლება ამაზეც არის დამოკიდებული. რჩება შთაბეჭდილება, რომ რაღაცა დახურული პროცესი მიდის, კი, ისეთი, რომელმაც შეიძლება რაღაც შედეგი გამოიღოს და რომელიც შეიძლება პუტინისთვისაც შველა იყოს, ეხლა და გამოსავალი. უკაცრავად მოლაპარაკებაზე როცა მიდი ხარ, მაინც იგულისხმება ის, რომ მოწინააღმდეგეს უნდა მისცეს სახის შენარჩუნების საშუალება, ხო? რომ წამოვიდეს ის მოლაპარაკებას. დასავლეთის ინტერესებში არის დღეს, რომ პუტინს მისცეს სახის შენარჩუნების საშუალება, ან როგორ უნდა მისცეს? მე მგონი დასავლეთის ინტერესებში ამ ეტაპზე არის ანუ როგორც თქვი და იგივე აზრზე ვარ. დასავლეთში ყველა ერთიანია იმ საკითხში, რომ რეჟიმი რუსეთში უნდა შეიცვალოს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ დასავლეთს არ სურს დღესვე ცეცხლი შეწყდეს უკრაინაში. ანუ უკრაინაში ცეცხლი შეწყვეტა სურთ, თუ ამას მიაღწევენ, რასაკვირველია ეს უნდათ, მაგრამ მე არ მჯერა, რომ დასავლეთი აქ ჩერდება. დასავლეთის მიზანი არის იმისთვის, რომ ნახეთ, რუსეთის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში საქმეა, ხო? ყველა საუბრობს იმაზე, რომ პუტინი არის საერთაშორისო კრიმინალი. აუცილებლად მე არ გონია, რომ ეს არის გამორეხა. აი ეს ჩაყლაპოს და ეს, ანუ რას ვამბობთ, რომ კაი, თქვა საქართველოსი მსხვერპლი იყო, მსდელობა, რბილი მსდელობა, რომ მსხვერპლი დამნაშავეთ, ესე იგი გამოეცხადებინა და საქართველოს მთავრობა ჩვენს ომში, სადაც ჩვენ მსხვერპლი ვარ, დამნაშავეთ, გვაცხადებს, ხო? 2014 წელს დასავლეთმა ბევრ რაღაცაზე დახუჭა თვალი. დასავლეთმა თვალი დახუჭა სირიაში, რაც რუსეთმა გააკეთა. ეხლა ჩვენ უბრალოდ შეიძლება ისე არ ვინტერესდებით, რა აქვს სირიაში გაკეთებული. სირიაშიც ესეთი მასობრივი ხოცვა აქვს ჩატარებული. აი პირდაპირ ისროდა, ხო? ალეპო და სხვა ადგილები. მშვიდობიანი მოსახლეობა ჩვეულებრივ განადგურებული აქვს, ყავს 5 მილიონამდე დევნილია თურქეთის რესპუბლიკაში. ეს ხალხი სიკვდილს გამოექცა, რომელ სიკვდილს, რომელსაც აი დიდი წილი ამას რუსეთი აკეთებდა, ხო? ანუ ეხლა კიდე გადაყლაპონ, ეხლა როცა აი მთელი მსოფლიოს კამერები იქ არის და ხედავთ ამ დახოცილ ბავშვებს, ხედავთ დახოცილ დედებს, ხედავთ მშვიდობიან მოსახლეობას, როგორ ეს ისაა. ამას არავინ არ გადაყლაპავს. მსოფლიო რამდენიმე სცენარისტვის ემზადება დასავლეთი და ეს სცენარებიც მინდა გავიარეთ. ერთ-ერთი აი ეს დევნილი მთავრობის სცენარი, რომელიც ყურს ხვდება ძალიან ცუდად, მაგრამ ძალიან ლოგიკურია. იქიდან გამომდინარე, სცენარი ალბათ თავიდანვე იყო ეს სცენარი, დასავლური მედია ამას განიხილავს ძალიან ხშირად. მოდი მოგვიანებით ვილაპარაკოთ ამაზე. დევნილი მთავრობის სცენარი არის იმ შემთხვევაში, თუ რუსები
აღწევენ უპირატესობას ბრძოლის ველზე, ხო, იმიტომ რომ მე მგონი რომ ყველა მე ფიქრობ რომ არსებობს ერთი მთავარი სცენარი. რა ემართება პუტინს? დევნილი მთავრობის სცენარის შემთხვევაში და ეს დიდი ხანია იდო, თავიდანვე იდოდა, რომ ამბობდით, რომ დასავლეთი არ ცელოდა, რომ ამდენხანს უკრაინა გაძლებდა, ფიქრობდნენ, რომ ეს სცენარი იქნებოდა ყველაზე აქტუალური 2-3 დღეში, მაგრამ ესე არ მოხდა საბედნიეროდ. თუმცა ეს სცენარი გულისხმობს, რომ ზელენსკი გადავა პოლონეთში მაგალითად და იქნება ან ლვოვში, ან მერე პოლონეთში და იქნება დევნილი მთავრობა და პარტიზანული ომი და დასავლეთი ამისთვისაც აი არაღებს ხო უკრაინას და პარტიზანული ომი როგორ არის დევს ეს სცენარი თქვა. აი ეხლა ხო აღარ არის მეორე მსოფლიო ომის ვითარება ხო არა გვაქვს იქ უკრაინაში არ არის ვთქვათ რაღაც დიდი მთები, კლდეები. არ ვიცი, ეს სცენარი განიხილებოდა ავღანეთში ან რომ შემ არ აღიარებდა, ანუ მსოფლიოში ერთადერთი აღიარებული მთავრობა იქნებოდა ზელენსკი და დიდი მედებს ამყარებდნენ პარტიზანულ ომზე. ეს იყო ეს სცენარი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი ჰაერის ამბავი. ძალიან საინტერესოა რას შეცვლის ის, რასაც აპირებს ამერიკა, რომ მისცეს უფრო სწორად, რასაც აპირებენ, რომ პოლონეთის საშუალებით მისცენ უკრაინას. ხო, პრაქტიკულად გადაწყვეტილია საბრძოლო თვითმფრინავების მიცემა უკრაინისთვის. ზელენსკი ვიცით, რასაც ითხოვს, რომ ნატომ ჩაკეტოს საჰაერო სივრცე, ვიცით, რომ ეს ჯერჯერობით არ მოხდება, იმიტომ რომ აღარ გვინდა ამაზე დროის დაკარგვა, იმიტომ რომ ეს ნიშნავს ომს. არ ვიცით, მოხდება თუ არა. ასე ამბობენ. ისე ვითარდება მოვლენები, ყოველ შეიძლება ეს შესაძლებელი იყოს. ჯერჯერობით არ დგას ეს დღის წესრიგში, დასავლეთი ამბობს, რომ ამას არ იზამს, იმიტომ რომ ეს ომის გამოცხადებას ნიშნავს, პუტინიც ამბობს, რომ ეს ომია, მესამე მსოფლიო ომი ნატოსა და რუსეთს შორის, მაგრამ ფაქტია, რომ ჰაერი არის ყველაზე სუსტი ხარე, ხო, უკრაინის, ანუ ვერ იცავს საკუთარ ცას. რა შეიძლება მოხდეს? აი, რაზე მუშაობენ ახლა? ზელენსკი სენატორებს შეხვდა შაბათს ზუმით, რა თქმა უნდა, და თხოვა მათ დახმარება და სხვა შორს უყურებდი ამ სენატორებს უკვე ამერიკულ არხებზე მერე და ზელენსკის საოცარი, არ ვიცი, ეს არტისტიზმის დამსახურებაა თუ ზოგადად ხარიზმატული ადამიანია, ხო? და ისეთი ემოციურები იყვნენ ეს სენატორები და იმდენად აიყვანა, ასე ვთქვათ, ისინი და ყველა ამბობდა, რომ აი უნდა დავეხმაროთ, უნდა დავეხმაროთ. ელე ამერიკული აუდიტორია პოლიტიკოსები ამბობენ, უნდა დავეხმაროთ უკრაინ. საოცრება ხდება მართლა. მოკლედ. თუმცა ნინო თუნდაც ერთი თვის წინ სიტუაცია სხვა იყო. აბსოლუტურად სხვა სიტუაცია არის. კონგრესი საერთოდ სად იყო უკრაინა? ბაიდენი მუშაობდა იმაზე, რომ კონგრესი მის მხარეს ყოფილიყო და აბსოლუტურად სხვა სიტუაცია. ბაიდენს აბსოლუტურად ხელები აქვს გახსნილი, რომ დაეხმაროს უკრაინას, მაგრამ ნუ რაღაც ბარიერები არის. მოკლედ, რა ჭირდება ახლა უკრაინა? გავანებოთ თავი, რომ ნუ ნატომ უნდა ჩაკეტოს ცა, არ კეტავს. როგორ შეიძლება დაიცვას საკუთარი ცა? ნე ბატონო, ზოგადად ხა ავიაციის გამოყენება უკრაინისთვის იქნება საკმაოდ რთული საკითხი. საიდან უნდა აფრინდეს, ხო? აეროდრომები დაპორტულია და დაბომბილია, თქვენ ზაკარპატიეს არ ჩავთვლით უშორეს რეგიონს, რომელიც ღაბდებარებს ესაზღვრება ზე უნგრეთის ტერიტორიას, სხვა რეგიონებში უმეტესობა აეროპორტი დაბომბილია. და ეს გადაცემის პროცესიც ძალიან რთულია, ხო? ეს შემოვა პოლონეთიდან, ეს არის, ხო? გადაწყვეტილი, რომ პოლონეთი აძლევს ძველ საბჭოთა თვითფრინავებს და მერე ამერიკა პოლონეთს აძლევს ახალთა. ამის ათვისებას ძალიან დიდ დრო უნდა აღონ. აი, შეიძლება ითვისო ძალიან მარტივად ანტისაერო სისტემა სტინგერი, ან მემპად რაღაც გაისროლ და ჩამოაგდო. ადგილად ასათვისებელია. ჩავა უცებ მოხმარება იციან, განაწილდება ასეულში და დაიწყება ან ბატალიონებში და მორჩა. მაგრამ ძალიან რთულია თვითფრინავის ათვისება. ნომერ პირველი ამოცანა რაც ახლა უკრაინის წინაშე დგას არის არა საჰაერო დომინაციის რუსეთის თქვა წართმევა, რაც რუსეთის საჰაერო დომინაციის დიდი მყარი აღარა გუშინ, მარტო გუშინდელი დანაკარგება. აი, ეს არის საინტერესო. მაგალითად ორი დღის წინ ნახე პენტაგონის ასევე ანონიმურად მაღალჩინოსანი ამბობდა, რომ უკრაინამ შეძლო საჰაერო თავდაცვის რაც გააჩნია 90% შენარჩუნება გუშინ წინ. პოზიტივ მდგომარეობა. თუმცა რუსები ამბობენ, რომ გაუნადგურეს ყველაფერი. რა ვითარებაა რეალურად? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ხო არ ვიცით გადამოწმებული და ზუსტი ინფორმაცია, რასთან გვაქვს ამ მომენტში საქმე. საქმე გვაქვს იმასთან, რომ უკრაინა არის ევროპის ყველაზე დიდი სახელმწიფო რუსეთის შემდეგ, ევროპის ტერიტორიაზე რუსეთის შემდეგ და მას საშუალება ჰქონდა გადაემალა ძალიან დიდი რაოდენობით ტექნიკა. გადამალული ჰქონდა მას ტექნიკა და თვითმფრინავებიც კი. და საინტერესო როგორ შეიძლება გადამალული? მართლა მაინტერესებს ძალიან. მართლა თქონდა გადამალული მაგალითად. მაგრამ მარტივი რაღაცაა. თუ ჩვენ ვიტყვით რომ ზაკარპატია როგორც ვახსენეთ ერთი მთიანი რეგიონი იქ შევა და მაგო და მეორე ჩრდილოეთ უკრაინა ტყიანია მასიურად. და როდესაც რუსების სამიზნე იყო აეროპორტები, აეროპორტების უმეტესობა იყო ცარიელი.
ეს არის დაასახელებელი ფაქტი. ანუ ეს გათვალეს მათ წინასწარ მარტივად გაწვილი. ამერიკული და ევროპული დაზვერვა ზოგადად დიდი ხნის განმავლობაში დაფრინავდნენ ისინი ანტი ვთქვათ დრონები სპეციალ რომელიც აკონტროლებდნენ სივრცეს და მათ იცოდნენ საიდან შეიძლება ყოფილიყო დარტყმა. ეს ერთი მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. თავად რუსებმა ძალიან დიდი რაოდენობის პინცერები დაკარგეს, დატოვეს ფრონტის ველს გაიქცნენ პრაქტიკულად და უკრაინელებმა მაგალითად მარტივად დაიწყეს ის, მაგალითად ხარკოვთან მათ რამდენიმე კოლონა გაუნადგურეს უკრაინელებმა და თითოეული კოლონის უკან მათ დარჩათ რამდენიმე ერთეული პინცერი. პინცერის გამოყენება რას ნიშნავს? პინცერი არის 13 მილიონიანი ანტისაერო სისტემა, ეს არ არის იარაღი, სისტემა და ამ სისტემას იყენებენ ისინი. გუში ხარკოვის თავზე ჩამოაგდეს. ხო, ეს მეორე ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ისევ რუსების იარაღს იყენებენ. ეს მეორე და მესამე. რასაც ქვია თავზე ეყრებათ მათ რეალ სტინგერები, იმიტომ რომ ხო დასავლეთი აძლევს იარაღს. ამ უკრაინას მე აკეთხარეს ნატო სახელმწიფოები ესაა. და აიარაღებენ და აიარაღებენ გერმანიიდან და პერიოდი კი არ არის. უნგრეთი, სლოვაკეთი. ანუ ეს უკრაინას ყველაზე მაგრაც აიარაღებული მე მგონი შუქი. ნატო ესაღურე ესაღურება აკეთხარეს. პირატესობა არ არის ეს ყველაზე სუსტი წერტილი. აქ ყველა სუსტი წერტილი არის მაინც რა. ჩვენ არ ვიცით რამდენი დარჩა რუსეთს ფრთოსანი რაკეტები. ანუ რაკეტები რომელიც გასროლა შეუძლია ყველა წერტილიდან რუსეთს. თუკი ეს თავისი რო კრიზისი აქვს უკვე ფრთოსანი რაკეტების, მაგრამ ფრთოსანი რაკეტები თუკი რუსეთს კიდევ აქვს მისი რესურსის გამოყენების საშუალება, ეს არის ყველაზე რთული მისი ჩამოგდება უკრაინისათვის და სარაკეტო შეტევა რუსეთის ტერიტორიიდან მოიგერიო, ეს ხალხის სირთულესთან არის დაკავშირებული. მეორე დიდი პრობლემა, რომელზეც ასევე ჯერჯერობით ეს არ დამდგარა, მაგრამ შეიძლება დადგეს, არის საზღვაო დესანტი და ზღვიდან ზოგადად შეტევა. კი, ამ არსებობს ნეპტუნი არა, რომელსაც იყენებენ უკრაინელები, მაგრამ ზღვიდან შეტევა, ამფიბიური შეტევა შეიძლება იყოს უკრაინისათვის საკმაოდ რთული. ოდესის მიმართულებით თუ იგივე ვთქვათ სავარაუდოდ ოდესის მიმართულებით, ხო? შეიძლება იყოს მიკოლაივი, შეიძლება იყოს ოდესა, შეიძლება იყოს კიდევ უფრო სამხრეთით, ან სულაც მარიუპოლი, რომელიც ჯერ კიდე ალყაში იმყოფება და მარიუპოლი არის გული, ასე ვთქვათ, აზოვის ზღვის სანაპიროსი. და თუ კი მარიუპოლი დაეცა, შენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მოცემულობით აზოვის ზღვა იქნება რუსეთის ტბა. ოფიციალურად რუსეთის ტბა, იმიტომ რომ ყველგან დანიშნა რუსეთის ჯარი დგება აბსოლუტურად. ამიტომ არის რომ ზღვა და საზღვაო არტერია არის მნიშვნელოვანესი და მის წინააღმდეგ უკრაინას აქვს შესაძლებლობები. გუშინ ოდესასთან იყო რაღაც შეტაკებები ზღვაზე და დააზიანეს რუსული ხომალდი და სწორედ ამით თქვა მინდა რომ ზღვა და რაკეტები არის ალბათ ის ორი რაღაცა რთული მეკა აქილევსის ქუსლი ვერ უკრაინისთვის, მაგრამ რთული გამოწვევა რომელიც უნდა გადაილახოს. მაგრამ აი მარტო ხო არ არის ზღვა და ჰაერი ხო? პარალელურად ხმელეთო ბრძოლებიც მიმდინარეობს. რომაში უპირატესობას რუსეთს არ აქვს. აა შეიძლება ხო, მაგრამ გასაგებია, მაგრამ უკრაინისთვის ეს სამივე შეტევა ერთდროულად ხო მოსაგერიებელია. ასე რომ თქვა, რეკლამა გაუშავთ და რეკლამის მერე ვისაუბროთ უფრო დეტალურად, დაუბრუნდებით ძალიან მალე რეკლამის შემდეგ.